Ernst Theodor Amadeus Hofmanni Pater Zachesi Cinoberat цოდებული e მე18 ნაწილი Zincarshi fekhis khma gaisma Frouleinma mokhutsikali garet gaiqwana da utkhra Dabla mumitsade sanam tsavidode iset kherxs gastsavli shensmtsukharebasa da gasajirs ert fashat moegheba bolo רוזה בילורדה კიდევ ერთხელ მიווחლდა פטרად סחेस და תקבלי הרמה תנאגזנובისაგან אצחצחבולי חמיתותחרא סברלוצחेस בונביס גרו שנתვის מסיקטה מווינדומא רסאקוירוליה סיסוללה יקו אימיס פיכרי תיטקוס איס גארגנולי מומחיבוללובה ריתאצ דאגאגילדוו שן סוס גאאנאתבדה גאגיגוויצבדה שिनाגחמס דא גטקודא שן אראחריס ראדאצ חאלחס מיאצניחר מאגראם ეცადე გაუტოლდე მას ვისი ფრთებითაც შეუსუსურო უფ თუarsebav მაღლა მიფრინავ მაგრამ შენში შინაგან מחმამ არ გაიღვიცა შენმა უღიმღამო სიцоცხლე დაშრეთილმა სულმა ვერ შეიძლება აღზევა ვერა და ვერდა აღწie თავი სისულელეს სიტლანქესა და უხამსობას აჰ შე რომ არაფრის მაქნისი პატარა და გაუტლელი ბოთე დარჩენილიყავი იმ სამარცხინოსი კدس ასწდებოდი prosper alpanusma izruna imaze rom sikvdis shemdegats imav arsebad migichnion rats tsitsotskhleshi miachndi qvelas tuklav patara khochot mart tagvat antskhvit tritinat gadaktselos knakhav usatulot gamekhardeba izdine mshvidat patarat saxeso isis iqorozabelverde tsavida rom otakhshi tavadis karis ekhimida kamers dineri shemovidnen gvtis gulis atvis შესახა ექიმა, როგორც კი მკვდარი ცინობერი დაინახა და დარწმუნდა, რომ მისი გაცოცხლება აღარაფრით შეიძლებოდა. ღვთის გულისათვის მითხარით ეს, როგორ მოხდა ბატონო კამერდინერო. ოძირფასო ბატონო დოქტორო, დაიწყო კამერდინერმა. მისაღებ ოთახში ჯანყისა თუ რევოლუციის სულ ერთია, როგორც ქსურთ, ისე უწოდეთ საშინელი ხმაური და ალიაქოტი მძინوارებდა. თავისი ძურიფასი სიცოცხლე რომ გადაერჩინა, მისმა ბრჭყინვალებამ იფიქრა ტუალეტში შევაფარებოთას ფეხი და უცურდა და 마შასადამე წარმოსთქვა დოქტორმა გრძნობა მორეული ამაღლებული კილოთი. 마შასადამე არ მოვკდეო ფიქრობდა და სწორედ ამისაგან მოკდა. ყარი ყურთამდე გაიღო და ოთახში გაფითრებული თავადი ბარზანოფი შემოვარდა. თავაც ფეხდაფეხ შემოყვა შვიდი გაფითრებულზე გაფიტრებული კამერჰერი. ნუ თუ მართალია, სამავინ ნუ თუ მართალია, იძახდა თავადი, მაგრამ როგორც კი სახესის გვამს მოხკრა თვალი, უკან დაიხია. თვალები ზევით აღაფრო და გულის შემძვრული ხმით წარმოსთქვა. ოჰ, ცინოვერ! და შვიდმა კამერჰერმაც გაიმეორა. შემდეგ თავადის წაბაძის ჯიბებიდან ცხირსახოცები ამოიღეს და თვალთან მიიტანეს. ო რა აუნაზღაურებელი დანაკლესია. დაიწყო თავადმა რამდენიმე ხნის ჩუმი ქვითინის შემდეგ რაა უნააზღაურებელი დანაკლისია სახელმწიფოვის სადღავი პოვი კაც ვინც ისეთვე ღირსებით ატარებს მწوانه და ფოთლილი ვეფხვის ოძღლიან ორდენს როგორც მას ჩემი წინობერი ატარებდა თქვენ კი კარის ექიმო თქვენ ვერაფერი გააკეთეთ ასეთი ადამიანის გადასარჩენად მitharit ra mohta ra iqo misezi risgan garda itsvala misi brqinvaleba კარისეკიმა მეტისმეტი გულისყურით გასინჯა მიცვალებული. ხელი მაჯაზე დაადო, იმ ადგილზე სადაც უციმ პულსი ფეთქავდა, მინისტრს თავზე გადაუსვა ხელი და თქვა: "ჩემო უმოწყალესო ბატონო, თვალის ერთი გადავლებით მინისტრი იმის გამო გარდაიცვალა, რომ სასუნთქმა გზებმა ઉનტყუნა. სასუნთქმა გზებმა ემიტომ უტყუნა, რომ მინისტრს სუნთქვა გაუჭირდა. ეს ამბავი კი თავის მხრივ იმან გამოიწვია, რომ იგი გარკვეულმა ელემენტებმა კერძოდ но и юморма им сферпла амдена да შეიძლება и тквас ро министри иумористулис сиквилит карда ицвала магра мас эти зереле даскнисаган хмертма дамифарос шорс игос чемгани сурвили ро бильци физикури принципебит авхснаquelaфери ис раз мохолот психикур самқароши поулопс тавис бунбриса да уцилобел сафудзолс და პირდაპირ იყოს კაცური კაცი სიტყვა ჩემო უმოწყალესო თავადო პირველ მიზეზი ministris sikvdilisa gahaldat mtswanet da photlili webkhvis 20 ghiliyani ordeni rao shesakha tavadma karis ekims da tvalebidan cechli da akwesa rao rasbrzanet gana ministris sikvdilis mizezi mtswanet da photlili webkhvis 20 ghiliyani ordeni iqo romelsats az gardatsvli სახლმწიფოსაკეთილ დღეოდ ასეთი სიამაყითა და ღირსებით ატარებდა. ან დამიმტკიცეთ თქვენინა თქმე ან კამერჰერებო რააზრის სახרת ამაზე. უნდა დაამტკიცოს ან შესახას 7-მა გაფი ებულმა კამერჰერმა, ხოლო قارის ექიმმა ისევ განაგზო. ჩემო საუკეთესო მოწღალე ოთავადო. ამას დავამტკიცებ. არავითარი ან საქმე კი შემდეგში მდგომარეობს. ბაფთაზე ორდენის მძიმე ნიშანი უმეტესად კი ზურგზე დაბნეული ღილები მავნე ზემოქმედებას ახდენდა მის ხერხემალზე. ამავე დროს ორდენის ვარსკვლავი სამფეხასა და ჯორჯალის ზარხშორის მოთავსებული მკვანძოवान ბოჭкован შენაზარც აწვებოდა, რომელსაც ჩვენ ზიურწნულს უწოდებდა, რომელსაც ნერვთა წნულის ლაბირინთულ ქსოვილში გაბატონებული მდგომარეობა უჭირავს. ეს გაბატონებული ორგანო ცერებრალურ სისტემასთან მრავალგვაროვან ურთიერთობაშია, ამიტომ რა თქმა უნდა, ხერხემალზე მავნე ზემოქმედება ministristvisats saziano იყო. და განა ცერებრალური სისტემის თავისუფალი მოქმედება აუცილებელი პიროვა არ არის აზროვნებისთვის, პიროვნებისთვის, რომელზეც მთლიანობის ერთ ფოკუსში უსრულ ყophilesis ერთების გამოხატულებაა. განა საცოცхло პროცესი ორივე სფეროს ganglionebisa და ცერებრალური სისტემის მოქმედებას არ წარმოადგენს? ამრიგად ამავნე მოქმედებამ დაარღვია ორგანიზმის ფსიქიკური ფუნქციები. ჯერ ორდენის მტკივნეული ტარების გამოსამშობლოსათვის გაუცნობიერებელი თავის შეწირვის მავნებელი იდეები და მისიმსქვსიაზრები გაჩნდა, მდგომარეობა თანდათან გაუარესდა და საშიშიც შე익ნა. ბოლოს კი, ხერხემლისა და ცერებრალური სისტემის სრულმა დისჰარმონიამ აზროვნების შეწყვეტა. პიროვნების საბოლოო განადგურება გამოიწვია. აი ასეთ მდგომარეობას აღვნიშნავ ჩვენ სიტყვით სიკვდილი. დიახ, მოწალე ბატონო, მინისტრს უკვე დაკარგული ჰქონდა თავისი პიროვნება, მასშასადმე უკვე სიცოცხლე დაცლილი იყო, როცა იმ საბედისწერო ჭურჭელში ჩავარდა. ამრიგად, მისი სიკვდილის მიზეზი ფიზიკური კი არა, არამედ გაცილებਿਤ უ პროგრამა ფსიქიკური გახლდათ. კარისექიმო დაიწყო თავადმა უკმაყოფილოდ უკვე 9:00 საათია ყბეტოთ მაგრამ წეული ვიყო თუ ერთი სიტყვა მაინც გამეგოს რას გულისხმობ ფიზიკურსა და ფსიქიკურ სიკვდილში ფიზიკური პრინციპი ყლავ წამოიწყო ექიმა წარმოადგენს ვეგეტატური სიცოცხლის პიროებას ფსიქიკური კი განაპირობებს ადამიანის ორგანიზმის სიცოცხლის უნარიანობას იგი მხოლოდ სულში აზროვნების უნარში პოულობს თავისი არსებობის მამოძრავებელ ძალას mayıns wer gagiget daijaxa gagulisebulma tavadma maynch weraperi gagiget ra gaugebari adamiani khart ekimo chemiazret tkueno brtsqinvalebav ganagzo ekima fizikuri ganekutneba mxolod da mxolod vegetatursitsotskhles romesats mtsenareta msgavzat azrounebis unari ar gaachnia psikhikuri ki azrounebis unars miekutvneba рамденадацэс უკანასკნელი მბრძანებლოს ადამიანის ორგანიზმში ექიმმა ყოველთვის აზროვნების უნარიდან სულიერი სფეროდან სულიდან უნდა დაიწყოს ხოლო სხეული ხოლო სულის vassalat უნდა მიეჩნიოს რომელიც машин მე უნდა დამორჩილდეს როგორც კი ამას მბრძადებელი მოისურვებს ოჰო შეсахა თავადმა მოეშვი ამამბებს умკურნალე ჩემს სხეულს ხოლო ჩემს სულზე რომელსაც მე ჯერჯერობით არ შევუწუხები ვარ ნუ ისрунებთ სვათა შორის ექიმო თქვენ თავგზა აბნეული კაცი ხართ და ახლა რომ მე ჩემი მინისტრის ნეშტთან არ ვიდგე და გულ აჩუყებული არ ვიყო მე ვიცი რასაც ვიზამდი აბა კამერჰერებო ყლა ვაპკურო წრემლი ამ უქვდავი კაცის სარეცელს და შემდეგ საჭმოს მიუსხდეთ თავადმა თუალებთან ცხويرსახოცი მიიტანა და აквиთ인다 კამერჰერებმაც მას მიბაძეს შემდეგ კი იქაურებას გაეცალნენ კართან მოხუცი ლიზა იდგა. კლავზე ისეთი მშვენიერი ოქროსფერი ხახვის რამდენიმე გალა ჰქონდა, გადაკიდებული რომ ადამიანე უკეთესს ვერსად ნახავდა. თავას უცბად თვალში მოხვდა ხახვის გალა, შეჩერდა, სახეზე მწუხარება გაოქრა. ალერსიანა და მოწალეთ გაიღიმა და თქვა: "ჩემ სიцоცხლეში არასოდეს მინახავს ასეთი მშვენიერი ხახვი. ალბათ გემოთ საუკეთესო ექნება, მომყევით თქვენი ხახვი კეთილო ხალო." აუცილებლად უપાસღა ლიზამ და თავი მოციწებით დაუკრა. აუცილებლად თქვენო უმოწყალესო ბწკინვალებავ ხახვის გაყიდვითღა გამოგსთავი. ეს ხახვი თაფლივით ტკბილია. გემოს ხומר გაუსინჯავდით მოწყალეო, ბატონო. ამ სიტყვებით ხალმა ყველაზე მსხვილი და ყველაზე ლამაზი ხახვების gala გადასთავაც. თავადმა ქალს ხახვი გამოართვა, ჩაიცინა, ენა გააცკლაპუნა და დაიცახა. კამერჰერებო, ერთერთმა ჯაყვა მომწეს თავადმა ფაქიზად და მოხდენილად გაფცქნა ხახვი და გემო გაუსინჯა. ო რა გემრიელია, რა ტკბილია, რა დიდებულია, რა ცცხლოვანია, შესახა აღტაცებულმა თავადმა და თვალები გაუბრწყინდა. ასე მგონია, თვალწინ განსვენებული ცინობერი მედგას, მანიშნებდეს და ჩამჩურჩულებდეს. იყიდეთ, ჭამეთ ეს ხახვი თავადო ჩემო, ამას მოითხოვს სახელმწიფოს კეთილდღეობა. თავადმა მოხუცი ლიზას რამოდენიმე ოხრო ჩაუდო ხელში და კამერხერებმა ხახვით გამოიტენეს ჯიბეები. ამას გარდა თავადმა ბძანა, საუზმისათვის ლიზას გარდა ხახვი არავისგან შეიძლება ეძინოთო. მართალია პატარა სახესის დედა არ გამდიდრებულა, მაგრამ გაჭირვებასა და სიგარებეს ბოლოს მაინც დააღწია თავი. და ამაში ალბათ ფერია როზა ბელვერდეს იदुმალი თილისმა დაехаმარა. მინისტრ ცინობერი ისეთი ზარზეიმით დაასაფლავეს, მსგავსი რამ კერეპეშის საერთოდ არ ენახათ. ღრმა დამწუხრებული მიაჩილებდნენ მისვალებს თავადი და წვანე და ფოთხილი ვეფხვის ორდენის კავალერები. მთელი მონდომებით რეკავდნენ ზარებს, ასეგასინჯეთ, რამდენჯერმე ის ორი მორტირიც კი გაისროლეს, რომელიც თავადმა დიდ ფასად შეიძინა ფეიერვერკისთვის. მოხალახენი ხალხი წელა მოთქვამდა და გოდებდა, რადგან სახელმწიფომ დაკარგა თავისი საუკეთესო შვილი და საერთო კეთილდღეობისათვის სახელმწიფოს სათავეში ਵეღარასოდეს ჩადგებოდა ცინობერისთანა ძლევამოსილი გოვნების დიდი სულისა და გულის, მოუღლელი სიბეჭითის ადამიანის. და მართლაც ეს დანაკარგი აუნაზღაურებელი დარჩა, რადგან აღარასოდეს გამოჩენილა ისეთი ministri, რომელსაც მწوانه დაფოთლილი ვებფვის О згилияни ордени исеве каргат моргебоде станзе როგორც иги тавис дрозе განსვენებულ დაუვიწყარცინობერს მოერგო